ტობავარჩხილი, ვერცხლის ტბა ღრუბლებს ზემოთ. არსებობს ადგილები, რომელთა სანახავადაც მხოლოდ თვალები არ კმარა. აქ სულით უნდა იგრძნო სიდიადე და სილამაზე. ტობავარჩხილი ეგრისის ქედის გულში დამალული ვერცხლის ტბაა. სანამ ამ მაგიურ სამყაროში შეაბიჯებთ, დაალაიქეთ ვიდეო, რომ ერთად ვიმოგზაუროთ საქართველოს ყველაზე მიუვალ კუთხეებში. ეს გამოცდაა. გზა, რომელიც ღრუბლებს ზემოთ, ზღვის დონიდან 2600 მეტრზე მიგიყვანს. აქ ნისლი და მზე მუდმივად ებრძვიან ერთმანეთს, ხოლო ტბის კრისტალურად სუფთა წყალი ცას ისე ირეკლავს, რომ ზღვარი სამყაროებს შორის ქრება. ტობავარჩხილი მათვისაა, ვისაც არ აშინებს სირთულეები ნამდვილი სანახაობისთვის. აქ დრო კარგავს მნიშვნელობას და რჩები მარტო საკუთარ თავთან, მთებთან და სიჩუმესთან. თუ ხარ მზად თავგადასავლისთვის, ტობავარჩხილი გელოდება. არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა, რომ არ გამოგრჩეს ჩვენი შემდეგი გაჩერება.